გამარჯობა, მე ვარ თამარ ყიფიანი, ინტერიერის დიზაინერი. ამჟამად ვიმყოფები მერლონსის ავეჯის ახალ შოურუმში, სივრცეში, რომლის დიზაინ პროექტზეც ვიმუშავე ჩემს პარტნიორ ნუცა მუსელიძესთან ერთად. მერლონსის ავეჯის შოურუმი აერთიანებს ევროპული დიზაინის რჩეულ ბრენდებს. აქ შეხვდებით პედრალს, იტალიურ ბრენდს, რომელიც გამოირჩევა დახვეწილი ფორმებით, ფერადოვნებითა და ფუნქციური დიზაინით. ბოლიას, სკანდინავიური ბრენდის Bill ავეჯს, მაქსიმალური კომფორტითა და სისადავით, LT Forms-ის თანამედროვე საოფისე ავეჯს, რაც სამუშაო სივრცეს უფრო კომფორტულსა და გამორჩეულს ხდის, და ვიოკებს, განათების ბრენდს, რომელიც ტრენდებს არასოდეს ჩამორჩება. თითოეული ბრენდიდან წარმოდგენილია ისეთი მოდელები, რომლებსაც ხშირად ითხოვს ქართველი მომხმარებელი, თუმცა ბაზარზე მათი სიმცირეა. განსაკუთრებით გამოვარჩევდი პედრალის ფერებს და ბოლიას კომფორტს, რომელიც ყველაზე მოთხოვნადია განსაკუთრებით საცხოვრებელ სახლებში. რაც შეეხება შოურუმის დიზაინ კონცეფციას, მუშაობის პროცესში ჩვენი მიზანი იყო შეგვექმნა გარემო, რომელიც სწორად მოერგებოდა როგორც მერლონსის, ასევე ამ შოურუმში წარმოდგენილი ბრენდების იდენტობას. სწორედ აქედან გამომდინარე შევარჩიეთ ფერები, ფორმები, მასალები და ფაქტურები. გამოვარჩევ პედრალის ერთ-ერთ გარეგამოყენების მოდელს, Body Oasis. გარდა მისი საინტერესო დიზაინისა, ის საშუალებას იძლევა საზურგეების მარტივი გადაადგილების შედეგად შეუცვალოთ ვიზუალი და კონფიგურაცია. ვფიქრობ, რომ შოურუმის დიზაინი გამოვიდა ისეთივე დადებითი ემოციების მატარებელი და უშუალო, როგორიც მერლონსია. სერვისის ნაწილში კი შემიძლია ვთქვა, რომ ვინც უკვე იცნობს ვიტრა ჯორჯიას ხარისხს და დამოკიდებულებას მომხმარებლების მიმართ, ის აუცილებლად იგრძნობს იგივე სანდოობას მერლონსის შოურუმებშიც. ვიმედოვნებ, რომ მერლონსის ავეჯის ახალი შოურუმი გახდება ადგილი, სადაც ადამიანები იპოვიან იმ ავეჯსა თუ განათებას, რომელსაც დიდი ხანია ეძებენ.